საუბრში დობის და ძვირფასო მეგობრებო, გთავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს თბილისის ბორის პაიჭაძის სახელობის დინამო არენიდან, სადაც სამიოდე წუთში დაიწყება ევროპის ერთათასის გათამაშებისა და მსოფლიოს მომავალი ჩემპიონატის შესარჩევი მატჩი რაგბიში საქართველოსა და რუსეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდებს შორის. რეზონანსულია ყოველთვის ამ გუნდების შეხვედრა, ასია დღესაც თავად ხედავთ თქვენს ეკრანზე, რომ ქვეყნის მთავარ სტადიონზე უამრავმა გულშემატკივარმა მოიყარა თავი. სამწუხაროდ მე მთლიან პერიმეტრ სტადიონისას ჩემი საკომენტატორო ჯიხურიდან ვერ ვხედავდა, ამიტომ ვერ გეტყვით რამდენია მაყურებელი, მაგრამ ის კი შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ბილეთი გაყიდული იყო და 45,000 ბილეთი გამოიტანა გასაყიდად საქართველოს რაგბის კავშირმა. ერთი სიტყვით, დღეს საინტერესო მატჩის მოწმე და მონაწილენი ვიქნებით სტადიონზე შეკრებილი გულშემატკივრები და ასევე ჩვენი რადიო მსმენელები. თამაშსადმი დიდი ინტერესი საქართველოს რადიომ გაითვალისწინა და თავისი ორივე ეთერი FM 102 და 109 დაუთმო დღევანდელ ჩვენ პირდაპირ რეპორტაჟს. ახლა კი დღევანდელ შეხვედრაში მოასპარეზე გუნდებს წარმოგიდგენთ. საქართველოს ნაკრების შემადგენლობა უკვე თქვენს ეკრანზეა, მე ჩაგიკითხავთ მას. შერკინების პირველი ხაზი, ერთი მიხეილ ნარიაშვილი, მონპელიე, საფრანგეთი. მეორე ნომრით ჯაბა ბრეგვაძე, ტულუზი, საფრანგეთი. სამი დავით ზირაქაშვილი, კლერმონი, საფრანგეთი. მეორე ხაზში მეოთხე ნომრით კოტე მიქაუტაძე, ტულონი. ხუთი ლევან დათუნაშვილი, ორიაკი. ექვსი ვიქტორ კოლელიშვილი, ლიონი. შვიდი მამუკა გორგოძე, მონპელიე და რვა დიმიტრი ბასილაია, ედინბურგი, შოტლანდია. ღერძი გიორგი ბეგაძე მეცხრე ნომრით, ყოჩები საქართველო, 10 ლაშა ხმალაძე, ლელო საქართველო. 11 თამაზ მჭედლიძე, ბურგან ბრესი საფრანგეთი. 12 მერაბ შარიქაძე, მისივე თანაგუნდელი. 13 დავით კაჭარავა, ენისეი რუსეთი. 14 ირაკლი მაჩხანელი, გუნდის კაპიტანი, არმაზი საქართველო. და მერაბ კვირიკაშვილი, სენ ჟუნიენი, საფრანგეთი. საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი მილტონ ჰეიგი, ზელანდიელი სპეციალისტი. მწვრთნელები ილია მაისურაძე, ილია ზედგინიძე, მაიკლ ბრედლი, ირლანდია, დიდიე ბესი, საფრანგეთი, მენაჯერი ვასილ აბაშიძე. აქვე გეტყვით საქართველოს ნაკრების სათადარიგოთა შემადგენლობასაც, ისინი ვინც დღეს უნდა ვიხილოთ მწვანე მინდორზე: ლაშა მალაღურაძე, თედო ზიბზიბაძე, ვაჟა ხუციშვილი, შალვა მამუკაშვილი, ზურაბ ჟვანია, ლევან ჩილაჩავა, გიორგი ნემსაძე, გიორგი ჩხაიძე. ჩვენი სტუმრები რუსეთის ეროვნული ნაკრები. გამოჩნდა მათი შემადგენლობაც თქვენს ეკრანსა და ჩემს მონიტორზე. პირველი ნომრით ალექსეი ვოლკოვი, ორი ვლადისლავ კოვშუნოვი, სამი ანდრეი იგრეცოვი, ოთხი ალექსანდრ ვოიტოვი, გუნდის კაპიტანი, ხუთი კირილ კულიუმონი, ექვსი ანდრეი ოსტრიკოვი, შვიდი ანდრეი ტემნოვი, რვა ვიქტორ გრესევი, ცხრა ალექსანდრ იანუშკინი, 10 იური კუშნარიოვი, 11 იგორ გალინოვსკი, 12 ალექსეი მაკავეცკი, 13 დიმიტრი გერასიმოვი, 14 ანდრეი ოტროკოვი და 15 ნომრით ვასილი არტემიევი. დღევანდელი მატჩის მონაწილეები უკვე მწვანე მინდორზე არიან. გეტყვით, რომ ჩვენი სტუმრების მთავარი მწვრთნელი უელსელი სპეციალისტი ფინგსლი ჩოუზი გახლავთ. ახლა შესრულდება ორივე ქვეყნის ეროვნული ჰიმნები და დაიწყება ევროპის ერთათასის გათამაშებისა და მსოფლიო თასის 2015 რუსეთის ეროვნული შესარჩევი მატჩი რაგბიში საქართველოსა და რუსეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდებს შორის. დღევანდელ შეხვედრას ჯიან ფრანგები, რეფერი ალექსანდრ რუისი, თანამსაჯები
Arno Blondeli da Jonathan Gasnier. Საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Ladies and gentlemen, the national anthem of Georgia. Ამრიგად შესრულდა რუსეთისა და საქართველოს ეროვნული ჰიმნები და ყველაფერი მზათაა საიმისოთ, რომ დაიწყოს დღევანდელი შეხვედრა. ტრადიციულად საქართველოს ჰიმნი ცოცხალი შესრულებით ანსამბლ ქართული ხმების სოლისტსა და ვეტერან მორაგბე გივი ჭიჭინაძესთან ერთად მღეროდნენ ქართველი ბორჯღალოსნები. Ну гарквева და გარჩევა არ გაგიჭirdებათ, მე მაინც გეტყვით, რომ წითელი ფორმით თამაშობს საქართველოს ნაკრები, ხოლო მუქი ფერვით ჩვენი სტუმრები რუსეთის ნაკრების მორაგბეები არიან. ხოლთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მოძმე უკრაინაში ბოლოდროინდელი მოვლენების დროს დაღუპულთა ხსოვნას. Mukiperis მოსასხამები ეცვათ ჩვენ სტუმრებს რუსეთის ნაკრების მორაგბეებს და ისინი ახლა უკვე თავისი ტრადიციული თეთრი ფორმით მინდორზე არიან. რადიომსმენელებისათვის გეტყვით, რომ ხელმარჯვნივაა ჩვენი სტუმრების კარი, მარცხნივ, ანუ ჩრდილოეთის მოედნის ნახევარი მასპინძლებს ქართველ მორაგბეებს უჭირავთ. ცენტრიდან კენჭისყრის შემდეგ გაირკვა, რომ სტუმრები დაიწყებენ თამაშს და დაიწყებს მათი მეათე ნომერი. კუშდარიუმა დაარტყა და დაიწყო დღევანდელი მატჩი. მატჩის წინათქმისათვის დროს აღარ წაგართმევთ, რადგანაც
ადრებს თქვი და ახლაც ვიმეორებ, რომ ამ მატჩისადმი ინტერესი გამორჩეულად ყოველთვის მაღალია. ასე იყო ყველა წინა შეხვედრები, რომელებიც გამართა აქ ამ სტადიონზე, ნებათ ვაკეში მიხეილ მესხზე. ერთი რამ კი მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ შეხვედრაში საქართველოს ნაკრები გამარჯვების შემთხვევაში უკვე დაიბევებს მსოფლიოს მომავალი ჩემპიონატის დასკვნითი ეტაპის საგზურს, ანუ ორი ტურით ადრე ჩვენ მეოთხედ მივიღებთ მონაწილეობას მსოფლიო თასის გათამაშების დასკვნით ეტაპში. ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს შეხვედრა. ხოლო რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს, აქ საქმე უფრო რთულად არის, რადგანაც ჩვენ სტუმრებს აგერ უკვე 20 წელია საქართველოს ნაკრებისათვის თამაში არ მოუგიათ. ეს ხვაშიადი ვერაფრით ვერ მოიკლეს და დღეს შეეცდებიან ამას ყველაფერს. კი ბატონო, ა ბურთი და ა ჩინებული მოედანი 0-0. ლევან ლეკოიშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის რეჟისორი, მიკროფონთან ნიაზ მამრიკიშვილი და თემურ ჯაფარიძე. წუთი და 18 წამი გავიდა მატჩის დაწყებიდან, ანგარიში არ გახსნილა. აუტი, აუტი რუსი მორაგბეების სასარგებლო თუ შერკინება არ, მე მგონი შერკინება იქნა მანამდე დანიშნული. იმიტომ რომ წინ გაუარდათ ბურთი ჩვენებს, არ ამას საერთოდ მიანიშნა აუტისკენ. ნამდვილი მარჩევლების მერე მივედი იმ დასკვნამდე, რომ თურმე აუტი ყოფილა. აუტის მოსწოდებლად ემზადება ვლადისლავ კარუშნოვი. კარშუნოვი უკაცრავად, კარშუნოვი ემზადება აუტის მოსწოდებლად. მოაწოდეს რუსებმა აუტი, ცოტა არ იყოს უხეიროთ, მოიგეს მართალია, მაგრამ უხეირო. იანუშკინს გადაუვარდა ბურთი აუჩი და ამჯერად უკვე ჩვენები მოაწვდიან, ამას კერძოდ ჯაბა ბრეგვაძე გააკეთებს. ვისარგებლებ ამ პაუზით და გეტყვით, რომ საქართველოს რაგბის კავშირი მადლობას უხდის მხარდაჭერისთვის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს. რაგბის კავშირის სპონსორები არიან RMG Gold, ლუდინა ტახტარი, გაზისა და ნავთობის საერთაშორისო კორპორაცია TETIC Petroleum Limited, პარტნიორები კავკასიის ონლაინი, ბორჯომი, TBC Cinema. მედია პარტნიორები საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი პირველი არხი, რადიოები აფხაზეთის ხმა, კომერსანტი, პალიტრა, გაზეთი ლელო. ბეგაძე ბურთით, ბეგაძე მარცხნივ გაათამაშა, ფეხტუნდა და შეეცურებინა ხმალაძის, მაგრამ არ გამოუვიდა, რუსებმა სიყრის და გამოავლინეს დაცვაში და აუტი. აუტი სწრაფად შემოაგდეს რუსებმა და მარჯვენა ფლანგიდან დაიწყეს შეტევა. ანდრეი ოტროკოვი იყო, საკმაოდ კარგად იარა, გადმოვიდა აქეთ ფლანგზე და გადაწოდა მაკოვეცკის, მაკოვეცკიმ გადაკიდა ფეხით თამაშ ჭედიძეზე. არა, აუტში გადავიდა ბურთი, თამაშ ჭედიძე არ შეხებია ბურთს და აუტი იქნება ჩვენ საზრდოდ. ყველაფერი ეს ხდება ჩვენ ნახევარზე 10 მეტრიან ზოლთან. თამას ჭედლიძე იყო თქვენს ეკრანზე, რომელმაც გიორგი შკინინის ადგილი დაიკავა მე-15 ნომრით. როგორც იცით, წინა შეხვედრაში გიორგი შკინინმა საზარდული დაიზიანა, მაგრამ როგორც ექიმებმა თქვა, საშიში არაფერია. ორი კვირის შემდეგ საქართველოს ნაკრები, როგორც თქვენ იყვით თამის შესახებ, მე შეგახსენეთ, რომ ესპანეთში ეთამაშება ესპანეთის ნაკრებს, იმ მატჩისათვის შკინინი მზად იქნება. ახლა კი თამას ჭედლიძე მე-15 ნომრით საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში და აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ ჯაბა ბრეგვაძემ დაიწყო სასტარტოში და რაც მთავარია, დღეს საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში არიან მამუკა გორგოძე და დავით ზირაქაშვილი. წლევანდელი სეზონის პირველი მატჩი, მათი მონაწილეობით საქართველოს ნაკრები პრაქტიკულად თავისი სრული შემადგენლობით დახვდა ჩვენს დღევანდელ მეტოქეს. კუშნარევმა გადაკიდა ბურთი და ამასობაში ჩვენებმა ჩაიგდეს ბურთი. კერძო კვირიკაშვილი არის, გადასარევი კონტრშეტევა წამოიწყო, უახლოვდებით უკვე ჩათვის მოედანს, ჩათვის მოედანს აღარაფერი ვეკლია და საკრავი ვარდა ბურთი. რა კონტრშეტევა იყო! 60 მეტრიანი ფანტასტიკური ფეხით წამოწყებული, გადაკიდებული თვითონვე შეყო კვირიკაშვილი და ბოლო ეპიზოდში თქვენ თვითონ ნახეთ როგორ არ გაუმართლა. დიდი მნიშვნელობა აქვს მან ბურთი როგორ ავარდება და ნუ ის მომენტი უნდა დაიჭირო სწორედ სიჩქარეში, ესეა თუ ისე ეს მომენტი უკვე დროს უნდა გავატარო. განმეორებით ალბათ ვაჩვენებენ ამ საოცარ სოლო რეიდს გურიკაშვილისას, აი წამოიწყება. მიადევნეთ თვალი მარცხენა ფრთიდან, გადაიკიდა თვითონ, თვითონვე შეყვა ბურთს. ამას რადიო მსმენელებისთვის ასე დეტალურად ვთქვით, თქვენ ყველაფერს ხედავთ ვირფასო ტელემაყურებლებო და ბოლოს ახტა ბურთი ფეხით გადაკიდებული უკვე ჩათვლის მოედანში და არ მიეცა საშუალება ჩვენ გამოცდილ მორაგბეს დაემიწებინა იგი. მე მინდოდა, რომ ამ ლელოთი დაწყებულიყო დღეს მერაბ კვირიკაშვილის ბენეფისი, მაგრამ არაფერია.
ამის დროც მოვა. თუმცა შეიძლება ვიხმაროთ ტერმინი გაუმართლა, აი ამ წუთში არ გაუმართლა ზუსტად ჩვენებს და გაუმართლათ რუსებს, თორე იქ მოწინააღმდეგეც არავინ არ იყო, თქვენ თვითონაც გადაცარებად ხედავდით, ჩათვის მოედანი აბსოლუტურად ძარიელი იყო, მაგრამ ბურთის ასხლეტის რაკურსი იყო სხვა. Kutu profesörü bir kosva da, no ga arga gümarkla çöyen. Ama sonra şu Rus et sonda gamo itana, dozda or metriyende, sonda gamo itana da gamo itanes ki devot, gada itanes bir da bir auçi. Razım o koy bağımız, konti donas gada sarıvat. İçi da inişten bir veli şerki ne bada, bir veli şerki ne bada çöyen da ucanım dit. Dozda or metriyen xas tahte boda esmela periş tumarta nahe varzı. Da ucanım dit. Ara periya, açız datske bidan cer xuti iç uti ну 6 წუთი ხდება რაც დაიწყო დღევანდელი შეხვედრა ამგარიში არ გახსნილა და ძლიერად დაარტყა იური კუშნარიოვმა თავის დამთხმელი გახლავთ სწორედ რუსთა შემადგენლობაში იური კუშნარიოვი მოედანზე დარჩა ბურთი ასევე ფეხით დარტყმული დავაბრუნეთ უკან მატჩამდე 3 საათით ადრე წვიმა დაიწყო თბილისში ახლა ტემპერატურა +4 გრადუსია მაგრამ მოგეხსენებათ მოედანი ოდნავ სველია და შეიძლება მან ერთგვარი კორექტივი შეიტანოს თამაში, მაგრამ არ ამგონია მნიშვნელოვანი. ესე ინგლისური თამაშია რაგბი და ზუსტად ინგლისური ამინდი დაედარა დღევანდელი მატჩის მონაწილეებს აქ ჩვენთან ბორის მაიჯაძის. სავსებით გეთანხმებით, აბსოლუტურად გადასარევი ამინდია სარაკო. ამასობაში მოხდა რა? მოხდა ის, რომ ჩვენებმა მოახერხეს ლოკალიზება კონტრშეტევის მომენტს უნდა და წამოეწყოთ რუსეთს, დაინიშნა შერკინება ჩვენს სასარგებლოდ. Birinci şerkinle batmakta zgaxsot ve davcanın bir tarafı mı zaten daha sulu da ekleyin işte ama tamashi meor şerkinle yapaktıyorlar da artık mit oluyor konde bir tanes şerkinle bakın bak şu anı burçu yaklaş begadze şu yaklaş doğru ki burti tamir getme uyk senit o zda or metre yaşı var tuğba şey sulebi çotar o zda kuyguyam debe burtuz gamutan da işte davcanın di amcırat rakşı tamashi burt zarga uşu zarga sulebi mahkeme çotar o zda sadece süspiz beori gaflat ну ყველაფერი ეს ხდება სტუმრების ნახევარზე მათ 22 მეტრთან ხასთან ახლოს ასე რომ აქედან ჯარიმა საშიში არ არის მაგრამ სიფრთხილე აუცილებელია რადგანაც აი ტექნიკური წუნი როგორც უნდა შევძლოთ და დავიყანოთ მინიმუმამდე როგორმე უნდა შევძლოთ ეს ყველაფერი შეგახსენებთ FM 104 109 საქართველოს რადიოს ორივე არქი თქვენ განკარგულებაშია და პირდაპირი რეპორტაჟი შეგიძლიათ რადიოთიც მოისმინოთ. რუსები ამზადებიან აუჩი ბურთის მოსაწოდებლად, რასაც ფირობენ ამ ხან ცოტა არის და გაურკვეველია ვლადისლავ კარშუნოვი. კარშუნოვია მისი გვარი ზუსტად ძია 65 შეხვედრას ატარებს იგი რუსეთის ნაკრების შემადგენლობაში, გამოცდილი მორაგბე გახლავთ. იური გაგარინის სახელობის სამხედრო საჰაერო აკადემიის მოთამაშეს გახლავთ მისი კლუბი. გადმოიტანეს ჩვენ ნახევარზე ბურთი, მაგრამ იქით აღმოსავლეთ ტრიბუნებთან ბურთმა დატოვა სათამაშო მოედნის პარგლები და აუტი. Ну, ჯერჯერობით გარდა იმ ეპიზოდისა, როდესაც თავისავე ნახევრიდან ჩინებული სოლო რეიდი მერაბ კვირიკაშვილისა ნახეთ, არაფერი გაკეთებულა, უფრო სწორად არაფერი შექმნილა მეტორს. ამასობაში კი 8.5 წუთი გავიდა თამაშის დაწყებიდან 0-0 ანგარიში და აუტი უნდა ააგდო სტუმრმა, ააგდეს კიდეც მიკაუტაძე მოიგო აუჩი ბურთი, ხმალაძემ შორს მოიგო. არა, ეს აუტი იყო. და ბურთს დახტა არტომიევი, არტომიევსაც არაკლია გამოცდილება, წამოიწყო კონტრშეტევა, ფეხით გადაწყვიტა ჩვენ მოედანზე ბურთის გადატანა, მოახერხა კიდევაც და აუტი. ეს უკვე მიუახლოვდა ჩვენ 22-ს, ესე ახლოს ჯერჯერობით რაც თამაში დაიწყო, რუსები არ მოგუახლოვდებიან. ნახეთ. Auto რა თქმა უნდა ჩვენი იქნება, იმიტომ რომ არტომიევის შემდეგ დარტყმული ბურთი პირდაპირ მიწას შეეხო და გადავიდა აუტში. აი ამჯერად ჩვენ მოვაწვით. ჯაბაბრეგვაძე ააგდებს აუტს. რუსეთის ნაკრების ძირითადი ბირთვი კრასნი იარიდან არის, კრასნოიარსკის გუნდიდან, რომელიც რუსეთის მრავალგზის ჩემპიონია. მამკა გოგოძე გადასარევი იყო ჰაერში თამაში. უკაცრავად გადაწყვეტინეთ აზრი. ჩვენებმა მოიგეს ბურთი, შეკრეს მოლი, დაძრეს, საცხელია გაშველი ჩვენ სასარგებლოდ. მიიწევენ წინ, ამოვიდნენ უკვე 10 მეტრიან ზოლთან. მოხერხეს რუსებმა და გააჩერეს, მაგრამ ჩვენები აგრძელებენ შეტევას. მამუკა გორგოძე გადასარევი სოლო როიდი 1-2-ს გასცა. მორაგში გადავიდა თამაში. მარცხნივ გაიტანეს უკვე ჩვენებმა ხმალაძემ თვითონ დააპირა შეტევის გაგრძელება. აქ რუსები ყოჩაღად დახვდნენ, მაგრამ ბუძე კონტროლს არ ვკარგავთ. ისევ მარცხნივ ბუკა არის ბურთით, ბუკა თვითონ შეუტია ზურგს უკან გადააწყდა რუსებს. და რუსები გადმოვიდნენ კონტრშეტევაში. კიდე კარგი რა ყოჩაღად დახვდით და ფრიზლად დახვდით და აქედან გამომდინარე დაინიშნება შერკინება.
წინ თამაშისათვის, რომელიც მაპატიეთ იმისათვის, რომ ხანდახან წამომწდება ზედმეტ სახელები ბერამშარი კაძემ ყავდა ქვედულობა შეიძლება მეკო წამომწდეს კვირიკაშვილზე და ასე შემდეგ და ამისთვის წინასწარ გიხდით ბოდიშ ამ შემთხვევაში ბერამშარი კაძეზე იყო წინ დაფიქსირებული გადაცემა და ამის გამო აი ახლა ნახავთ თქვენ თვითონ გამეორებაზე აი ეს გადაცემა მიიჩნევა საჭმა წინ პასად ამასობაში უპირატესობა ჰქონდათ რუსებს იმიტომ რომ ვეღარ მოახერხეს თამაშის გაგრძელება მოხდა ის რომ რუსების სასარგებლოდ დაინიშნა შერკინება. იანუშკინი შეაგდებს ბურთს შერკინებაში მოედნის ცენტრთან ზუსტად აი იქ ცენტრთან რაღაც 5 მეტრია ჩვენი მოედნის მხარეს ცენტრიდან დაინიშნა ეს შერკინება რომ განმეორებით თხოს ახლა საჯი დაიცვანეს აუცილებელი წესი რაც შერკინების მოწყობას სჭირდება ანუ პირველი ხაზები უნდა შეიკრან მიმოდევნოთ თვალი ჯერჯერობით რუსები ყოჩაღარდგანან შერკინებაში, რაც ჩემი კონტაქტში და მერე უნდა მიაწვენ. აი ახლა აქ შეგდების უფლება. იანუშკინ შეაგდო, მოიგეს ეს გათამაშებული ბურთი ჩვენმა სტუმრებმა და მარცხნივ დაიწყეს შეტევის ორგანიზება. მცდელობა ყოველში გერასიმოვი ბურთი ყოველში ყოველში. რაღაცა გადავიდა თამაში რუსებთან დაიტოვეს ამასობაში გრესევი ჩაერთო შეტევაში მარცხენა ფლანგი ფლიანად ამოწურეს გადავიდნენ უკვე მარჯვენა ფლანგზე მაღალი ბურთი დაკიდა კუშნერევმა და იმედი აკოჩავა დახტობა მერე კვირიკაშვილი დახტა კიდევაც ფეხით მოიგერია ვერი სახიფათო დააფარეს ახლა და სახიფათო სიტუაცია შეიქმნა საქართველოს ნაკრების ჩათვლის მოედანზე სიტუაცია რომელმაც ლელო მოუტანა რუსების ნაკრებს ანგარიში დაიცნა 5-0 ეს ყველაფერი იანუშკინის ფეხით ძლიერად დარტყმული ბურთის შემდეგ მოხდა რომელსაც კვირიკაშვილი მართალია დაეუფლა თვითონაც ფეხი დაარტყა მაგრამ დააფარეს და ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის რომ აი ნახოთ განმეორებით გალინოვსკის ჩავარდნოდა საბოლოოდ ბურთი ხელში აიღო მიწდა მას მართალია ირაკლი მაჩხანელი საქართველოს ნაკრების კაპიტანი მაგრამ ვეღარ შეძლო მისი ბოლომდე შემოჭვა და საბოლოოდ ყველაფერი დამთავრდა იმით რომ ანდრეი ოტროკოვმა გახსნა ანგარიში ფლანგში პედროში ასე დასაწყის პირადად მინანდულად არ ველოდი მაგრამ არაფერია ასაღელვებელი სტადიონის ხმა გესმით პრაქტიკულად სავსეა დღეს ჩვენი სტადიონი და ეს არის ძალიან კარგი. 45000 მაყურებელი ნამდვილად მოვიდა დღეს სტადიონზე, თუ მეტი არა. რეალიზაციას დაარტყავს ახლა კუშნარიოვი, კრასნოდარის ყუბანისა და რუსეთის ნაკრების ნახევარმცველი. დაარტყა და გაიტანა. დაწინაურდნენ რუსები 7-0. წინ ჩვენი სტუმრები არიან. აბა ნახოთ ახლა ცენტრიდან უნდა გამოახლოთ შეხვედრა. და რა უნდა შევთავაზოთ სტუმრებს. განმეორებით დაარტყა კუშნარეობა ნახეთ ახლა თქვენ ეს ყველაფერი და ურთმა გაიარა ძელებს შორის 7-0 წინ რუსეთის ნაკრები. უნდა გითხრათ რომ რაზეც აღარ ვაპარაკობდით, როდესაც თამაშის საწყის ეტაპზე მერე კვირიკაშვილი უტევდა და ბურთმა იმ კუთხით არაისხლიტა, მოედანმა იმ კუთხით არაისხლიტა ბურთი, ამ შემთხვევაში რუსებისთვის ძალიანაც გაამართლა რაპასი იყო, იმედიეთ ჩვენ დავეკლებით უკვე წარმოგვიდგენთ. არა, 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 ესეც მიუტევებელი შეცდომა იყო და მაკოვეცკი დაეუფლა ბურთს, ამასობაში რუსებმა გააგრძელეს შეტევა და ბურთი ხელში ჩაიგდო კულიომინმა, კულიომინის შეტევის მერე კულიომინის შეტევის მერე ეს ხლა უკვე რუსებმა გადაკიდეს მარჯვენა გრძელ ფრთაზე და კიდე კარგი აქ ბურთი ხელში ვერ ჩაიგდეს. ანუ სცენარი საკმაოდ არეულია ის რასაც ველოდით ჩვენ ჯერჯერობით რადიკალურად პირიქით არის. არ ველოდით ამას ნამდვილად ესეთ დასაწყისს. არის რაღაც წულმანი დაულაგებელი ეპიზოდები ჩვენ თამაში და ამ წულმანებისგან შედგება მთელი თამაში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მე-15 წუთია რუსების უპირატესობას ვერანაირად ვერ უარყოფთ. მართალია დერეფანში საკმაოდ ნორმალურად თამაშობთ, რამოდენიმეჯერ დათუნაშვილმა მოიგო ბურთი, ერთხელ მიქაუტაძე მიგდო ბურთი ხელ, შემდეგ მამუკა გორგოძემაც ამ კომპონენტში არ აგუშავს, მაგრამ აი დანარჩენის რა მოგვაქვს. უკანა ეშელონში დაცვის ხაზი სინქრონულად აშკარად არ მუშაობს. ანუ თამაში მიდის იმ მოთამაშეზე, ვიზეც არის ერთ კაცზე დაკიდებული ბურთი, როდესაც მოწინააღმდეგე საკმაოდ კარგად და სწრაფად ხურავს ამ დაკიდებულ ბურთს.
და რა მოყვა ამ დაფარებას წინა ეპიზოდში თქვენ თვითონაც ნახეთ. მე-16 წუთი თამაშს ჩვენები ემზადებიან ბურთის მოსაწოდებლად, მოაწოდეს და დათუნაში უნდა მოიგო ამჯერადაც ბურთი, უკვე მე-13 ფელ თამაში მიაწნენ მოლში ჩვენები. ჩვენივე კონტროლის ქვეშ არის ჯერჯერობით ბურთი, მაგრამ რუსები გააფრთხებით იბრძვიან, როგორც იქნა გამოიტანეს ბურთი და ხმალაძემ შორს მოიგერია, მაგრამ მოედანზე დატოვა. ეხლა კონტრშეტევას იწყებენ რუსები და არტომიევი. არტომიევმა გადაიტანა მარცხენა ფლანგზე გოლინოვსკიზე. გოლინოვსკიმ კიდევ უფრო მარცხნივ გადააწოდა ბურთი და კუშნიაროვი ჩაერთო შეტევაში. კუშნიაროვის გაგრძელება მოუნახა იანუშკევიჩთან. იანუშკევიჩმა ცოტა არ იყოს და ბევრი არა. ფაზი უნდა გაუსვა ამ ეპიზოდს, როგორც იქნა ჩვენებმა დაალაგეს დაცვაში სიტუაცია, მაგრამ ამასობაში რუსებმა მოლის გვერდზე შეუტიეს ნულოვან ზონაში და წაიწიეს რამოდენიმე მეტრი წინ. გაგრძელებაც მოუნახეს ამ შეტევას, კულიომინი იყო ამ ეპიზოდში, ისევ იანუშკინი. მარჯვენა ფრთაზე გადაიტანა ბურთი, მართალია გაჩერებულებმა მიიღეს რუსებმა ბურთი, მაგრამ ჩვენები აგრესიულად წინ არ ხურავენ, მიუხედავად იმისა, რომ 3-3-ზე იცავდნენ თავს. მოლის გვერდზე დარტყმა გაჭრეს რუსებმა და წაიწიეს 4-5 მეტრით. ეხლა უკვე მარცხენა ფრთაზე აგრძელებენ შეტევას და ამ შეტევას აგრძელებს მაკოვეცკი. იანუშკინი მარჯვენა ფრთა შეტევის მორკინალები, როგორც იქნა მორკინალებიდან ერთ-ერთი მეკერძო ტყულიომინი გააჭერეს ჩვენებმა. სადღა ცენტრამდე ამოიტანეს ბურთი, მარცხენა ფრთაზე შეუტიეს, ეს უკვე იქნება მე-7 მე-8 ფაზა, აქ არაზუსტი პასი და როგორც იქნა ამით დამთავრდა ყველაფერი. 8-9 ფაზიანი შეტევა რუსების, საკმაოდ ინტენსიური, 9 ფაზზე შემოალდეს ჩვენებმა ბურთი და გაგრძელება რამ საჯიმა არ მოქცეს უფლება აუტის გათამაშების. ბევრი იწვალეს, ბევრი იშრომეს რუსებმა მართალია, მაგრამ ერთი რამაც უნდა ვთქვათ, რომ დაცვაში სწორად ვეთამაშეთ, მათ მოედნის სივრცე არ მოუგიათ აი ამ შრომის შემდეგ. ნახოთ, ყველაფერი დღევანდელ მატჩში ჩემის აზრით თუ იმ სცენარით განვითარდა, როგორც საერთოდ ვეთამაშებით ხოლმე რუსებს, უნდა გადაწყდეს მეორე ტაიმში და უფრო სწორად 60 წუთის შემდეგ, იმიტომ რომ აი ასეთ დაწოლას ნახოთ, რომელი გუნდი გაუძლებს და რამდენ ხანს. მოვიგეთავთ, დათუნაშვილი იყო ამჯერადაც ჰაერში, ის პიროვნება ვინც ბურთი მოიგო. დათუნა ზირაქაშვილმა გაიარა ერთი, მეორე შეუტია, წავიწიეთ რამოდენიმე მეტრი წინ. საცხელია კაშვილი ჩვენ სასარგებლოდ, მამუკა გორგოძე, მამუკამ დატოვა ბურთი და მოხდა რამ, იმიტომ რომ ვერ გავაგრძელებთ შეტევა, საკმა დაგვიბრუნა ის ჯარი. დათონ საკმაოდ წვავე შეტევა წამოიწყო მოლის გვერდით. იქ უნდა მიხვდნენ ელემენტარულ ეზეთ შეტევა, რომ გაეგრძელებინათ. შეტევის გაგრძელება კი არა, როდესაც რაკში გადავიდა ბურთი, იქიდანაც გვიან მოვა გამოიწყო. დარტყმა გადაწყვიტა კვირიკაშვილმა, ხელსაყრელი პოზიცია, აქედან ხშირად გაუტანია მას. დაახლოებით 40 მეტრია, 22 მეტრი, ასე შეიძლება ითქვას, კარამდე და მარჯვნიდან და 12 მეტრი. თქვენი გამეორებას ხედავთ, რამდენად კარგი იყო დათო ზირაქაშვილის შეტევა. აი გაგრძელება რომ მოყოლოდა მაგას კიდე უფრო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ სურვილები ამჯერად სურვილებადვე დარჩა. მერე კვირიკაშვილი ემზადება კარებში დასარტყმელად. ხასიათს გამოსაკეთებლად კი ჭირდება ანგარიში გახსნა. თორე უკვე თამაში მე-20 წუთი წამოვა. ჩვენთან კი 0-ია გრაფიკში. ავაცილებთ პირველივე დარტყმული მიზანს. ანგარიში კვლავ 7-0-ია სტუმრები სასარგებლოდ, 19 წუთი ამოიწურა მატჩის დაწყებიდან. აი ახლა რაღაც უნდა შეიცვალოს, რაღაც უნდა დაეწყოს, რაღაც უნდა დაალაგდეს. ნახოთ. კუშნიაროვი ბურთი, დაკიდა მაღალი ბურთი, საკმაოდ შორს, გიტოკოლელიშვილი აიღო ბურთი, გადააწოდა მარცხნივ. მერა კვირიკაშვილმა დაკიდა მაღალი ბურთი და ეს უკვე საინტერესოა. საინტერესოა იმიტომ, რომ დიმიტრი ბასილაია მიუსწრო ამ ბურთს. ამასობაში რუსები ჩაუხურეთ კიდევა, 32 მეტრიან ზონაში არიან, დაუარდათ აქ ბურთი და ფეხი ძლივს მოიგერიეს. აი ესეთი პრესით შეიძლება ბურთი დარჩა მინდორზე, რაც თავარია, შეგვიძლია კიდე წამოვიწყოთ შეტევა. რაკში გადავიდა თამაში, ეს ყველაფერი ხდება მარცხენა ფლანგზე. გამოიტანეს ბურთი,
ხვალადან ფთაზე მარცხნივ გადაიტანა თამაში, მაგრამ ამჭედვიძემ შეიძლება გაჭრა ბურთი და გადასარევი კოლევიშვილი გაყავს ბურთით 22-იან ზონაში უკვე შევიდნენ ჩვენები, უახლოვდებიან ჩარკის მოედანს, სულ რაღაც 15-20 მეტრი დაგჭა, მარჯვენა ფლანგზე გადააწოდეს ხმალოზე ცოტა უხერხული ბურთი დათუნა ზურაკაშვილს. Ya აგზი რაკაშვილია უკვე ახლოს მიზანთან, ჯერჯერობით 5 მეტრიან ხას მიუახლოვდით, მხოლოდ შემდეგ აიტაცა მამუკა გორგოძემ ბურთი 5 მეტრიან ზონაშია, ხელი ჩვენსკენ აქვს ასგაც გაშვერილი, თუ ბურთი იქნება უკმივი ჩვენ დაგვიბრუნდება და ჯერჯერობით უტევთ და ძალიან კარგადაც მაქსიმალურად იცავენ ახლა რუსები თავს. შესანიშნავი გარღვევა, მეტრი რჩება მხოლოდ და მხოლოდ 1 მეტრი ჩათვლის მოედნამდე და ბოლოს რა საჯმა რატომღაც დაგვიბრუნა ჯარი. დაგვიბრუნა ჯარი მამ საჯმა. არადა ძალიან ახლოს ვიყავით მიზანთან თამაშის მეოცე წუთზე, რომ გაგვეხსნათ ჩვენც ჩვენი ანგარიში, პირადი ანგარიში და ის პოზიცია იყო, რომ ალბათ შეგვიძლია გაგვეთანაბრებინა კიდეც. შესანიშნავი იყო, ძალიან კარგი იყო ზირაქიშვილი, ან ზირაქაშვილი ამ შეტევაში, შესანიშნავი იყო გორგოძე და ყველანი ვინც მონაწილეობდნენ აი იქ. მეტრი იყო დარჩენილი, 1 მეტრი ჩათვლის მოედნამდე. Ну, ახლა კვირიკაშვილი დაარტყავს ამჯერიმასა და ანგარიში 7-3 გახდება. ჩემს გასაკვირი ის ეპიზოდი რჩება რა. აი ახლა ბოლო ფაზაში მე მომეჩვენა, რომ ჩვენ კიდე შეგვიძლია გაგრძელება შეტევის და ეს უპირატესობა გასაგებია, რომ საჯმა მოგვანიჭა ჯარიმის უპირატესობა, რომლის გამოყენების და რეალიზების საშუალება უნდა მოეცა. მოგცა კიდევ და რატო გაგვაჭერა? თუ გამეორებით არ ნახეთ, ძალიან ძნელი იქნება მსჯელობა 7-3 ასეთი ანგარიში. რუსეთის ნაკრების სასარგებლოდ 22 წუთზე კვირიკაშვილმა ზუსტად დაარტყა ჯარიმა. ანგარიში გახდა 7-3, ეს უკვე კარგია, კიდე უფრო უკეთესია ის ბოლო 4 წუთიანი ეპიზოდი, რომლებშიც ჩვენება ძალიან დამაჯერებლად ითამაშეს შეტევით ფაზაში. ეს შეტევა გაგახსენებთ კიდე ჩვენი მოედნიდან დაიწყეს კონტრშეტევის სახით და სადამდე მივიდა თქვენ თვითონაც ნახეთ. ამას უკვე დაკიდებული ბურთი რუსების მიერ უკანა ხაზში როგორც უნდა ჩაიგდეს ჩვენება ხელში, შეიქრა რაკი. მივიდა ბურთან უკვე გიორგი ბრეგაძე, გამოიტანა უკანა ხაზში ხმალაძე. ხმალაძე მოედანში დატოვა. მოედანში დატოვებულ ბურთს ჭირდება მკაფიო ჩახურვა, რატომღაც ცოტა ნელა გადაადგილდებიან ჩვენები. რუსებმა ვერ აიღეს მითუმეტეს ეს ბურთი და არტიომევს ხელს არავინ არ უშლიდა აბსოლუტურად. და უკან უკროსერა დაარტყა აუტში. იქვე მოედნის ცენტრთან ახლოს აღმოსავლეთ ტრიბუნებთან გადაკეთებული ტრეკების ხაზი. აუტი. და აი ეს ეპიზოდი, როდესაც ძალიან ახლოს ვიყავით მიზანთან, მივადევნით თვალი. სად არის ბურთი, თავარია ეს დავინახოთ. ბურთი აურთმევიათ ელემენტარულად ჩვენ მოწინააღმდეგეებს ჩვენთვისა და რადგანაც ჩვენ ჩვენი უპირატესობა ვერ გამოვიყენეთ, ამიტომ დაინიშნა ჯარიმა, რომელიც ზუსტად დაარტყა კვირიკაშვილმა და ანგარიში გახდა 7-3. ეს ეპიზოდიც გავარკვიეთ და გავიგეთ თუ რა მოხდა. საუბედუროდ ამას უკვე აუტი წავაგეთ ჩვენი მოწოდებული. ჩვენი მოწოდებული აუტი, ეს არის ცუდი, რადგანაც ბურთი აქ მეტოქეს და საერთოდ რაგში დაუწერელი კანონია. ვისაც არ ბურთი, იმისია ყოველთვის პირველი პოზიცია. ირაკლი მაჩხანელი. მან მიიღო ბურთი. თვითონ აპირებს ფეხით დაბრუნებას, მოგესალმება, თავისუფალი დარტყმის საშუალება ეძლევა ახლა ირაკლის და არტყა ირაკლი ბურთი. არ გადასულა აუჩი, იანუშკინმა ჩაიგდო ბურთის ხელში, გააგრძელა კუშნიაროვზე, კუშნიაროვმა კი მაღალი ბურთი დაკიდა და რუსები აკაც მიდიან. ცხინვალე იყო კვირიკაშვილი. დამესარები კონცეტევა. აკუკა გააგრძელება საკმაოდ. აი ახლა ვნახოთ. დათუნაშვილი აგრძელებს შეტევას. კადესარევია მარცხენა თავზე კოლერიშვილი. კარგია. კოლერიშვილმა მოახერხა და თაზონჭედიდან დაუბრუნა ბურთი, თაზონჭედიდან მიიწევს წინ უკვე 20 მეტრიან ზონაში ვარ და აქ რა მსაჯი წინ გადაგუვარდა ბურთი. სასწრულად ვაბრალი რამის. აი ეს მომენტებია დასანანი, როდესაც ესეთ მომენტებს ვერ ვიყენებ. გადასარევი 3 კონტრშეტევა გავაკეთეთ, 25 წუთი არის რა. და ყველაფერი რაღაცის გამო, არაზუსტი დაბოლოების გამო, ცხადი არაფერი არ. აი ეს განმეორება, როდესაც მჭედლიძია ახლა ბურთით, მას 2 მეტოქე დაუხვდა ბურთი დადო და გამოტანის საშუალება აღარ მიცეს ბეგაძეს და საჯმა ხელი იქით გაიშვირა. რა იყო დანაშაული, აბა ნახოთ ერთ. იგრეთ ხომა მომეჩვენა, აი დააკეთეთ ახლა რო გვეძგა. აქცეული.
იყო რომელმაც ხელით ითამაშა ბურთზე და გასაგებია ყველაფერი. ვინ იყო ვინ ვერ გეტყვით ჩვენი მოთამაშე, იგი იყო დავარდნილი და არ მიცა მეტოქე საშუალებები საგებისა და ხელი დაუდგინა. რუსების არის შეკინება. მე მგონი თემო დრო არის რომ უკვე შეკინებას ნელა-ნელა დაჩაგვრა და ვიწყოთ დათვების. მე რა დათვია. გასაგებია რომ დაჭრილი დათვი ძნელი და სამორჩილებელია, მაგრამ დრო არის უკვე 25 წუთია თამაშის. იანუშკინი შეაგდებს გუნდს შეკინებაში. და დავიწყეთ კიდევაც დაჩაგვრა. დატრიალდა, მისია შეკინება ჩვენი. ეს უკვე ძალიან კარგია. ამჯერად ძალიან იყო ჩაღა ნარიაშვილი ბრეგაძე ზირაქაშვილის ტრიო. ძალიან. ყველაფერი ეს ხდება სტუმრების მოედნის ნახევარზე 22 მეტრიან ზონაში, იქნ ნიშნება შეკილება აქეთ დასავლეთ ტრიბუნებიდან დაახლოებით 15 მეტრის მოშორებით. და ჩათვლის მოედნიდან ალბათ სადღაც იქნება პლანეტი. საინტერესო ეპიზოდია რუსების განლაგება დაცვაში. მაგრძელ ფთაზე იოგა ნაკლები დადგნენ. ჩვენი შერკინება უნდა მოვიგოთ. ბრეგვაძე შეაგდებს ახლა ბურთს, შეაგდო და მოკლე ფთაზე მოვიგეთ და ნახეთ. მე მგონი ჯარიმაში იყვნენ რუსები, არა მასლაია. ხელი ჩვენსკენ აქვს, სად მასლაია მოეხსა, შეტევა ჩვენია. აი ეს ეპიზოდი ბოლომდე უნდა მოვიყვანოთ. დაფორმე გამოაქვს ბურთიანაც. მომზადებელმა დაიწყო შეტევა. ვით მარცხენა ფაზა. კიდევ ერთი დარტყმა. ჯარიმა. ჯარიმა დაიბრუნა რა თქმა უნდა, ჯარიმა ჩვენია, ჯარიმა სწრაფად გავათამაშა გორგოძე ბურთით. არა არა, თავიდანო საჯი ამბობს. ინიციატივიდან არ დაიწყო შეტევა, საიდანაც მინიშნებული ქონდა საჯმა და მოგვიწევს. აუჩი გადავიდა თალბათ. ლოგიკით? ნახოთ. კი, აუჩი გადაგვეგვრთო. მომწიფდა, მომწიფდა უკვე სიტუაცია. ახლა უნდა მოვაწოდოთ აუტი იქ, სადაც 15-მეტრიანი წვეტილი გადის რუსების ჩათვლის მოედნის პირის ხაზიდან მოედანში. ანუ 5 მეტრის მოშორებით იქნება აუტი. აუჩი ერთ მომენტს თუ ერთ ეპიზოდს თუ არ ჩავკვლით, ჩვენ საკმაოდ სტაბილურად კარგად თამაშობთ. ეს ბოლო წლებში უკვე დაფჭა. აი ახლა უნდა აგდო შეგასაცხად უნდა მოვიდო. ბამკა გორგოძე გადასარევი ხელით მოიგო, შეიკრნერ კარგად და მიაწოდა. გულდაგულიც ახს რუსეთის ნაკრები თავს წინ გადაადგილების საშუალებას ჯერჯერობით არ გვაძლევდა. გადასარევი ფინალი იყო. გადასარევი ფინალი ქონდა ეპიზოდს. ბამკა არა ზირაქაშვილი იყო დაფანა. აცაცის პროფესორი და ბამკა ზირაქაშვილი შეკრული მოვიდა თამაში. აი ეს უკვე სცენარით გათვალისწინებული ეპიზოდი იყო ფილმში. ანგარიში გათანაბრდა, არ გათანაბრდა წინწალები. ვით 7-ია და რეალიზაცია უნდა დავარტყოთ ზირაქაშვილი თქვენს ეკრანზე. რომელმაც აი ნახეთ და განმეორებით მივაგებოთ ახლა თვალი რა მოხდა და როგორ ზირაქაშვილს აქვს გულში არავის არ აქვს. ძალიან სწორადაც მოიქცა, იმიტომ რომ სოლივით ისჭრიდა გვერდებიდან ეხმარებოდნენ და ზირაქაშვილმა საფრანგეთის კლუბ ტოპ 14-ის კლერმონისა და საქართველოს ნაკრების თავდამსხმელმა გაიტანა დღევანდელ შეხვედრაში პირველი ლელო მერაპირიკაშვილი რეალიზაციას დაარტყავს. 29 წუთი მიმდინარეობს, ანგარიში გახდა 8-7 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ და მივაგებოთ თვალი ახლა ამ რეალიზაციას. მოკლე გამორბენი დაარტყა პირიკაშვილმა და ყველაფერი ჩვენმა სტაიპერმა გაასწორა მიზანი. 11-ით 10-ით მაგალითად 7. ნუ ძალიან კარგია თქვენ ამ მიყილა 10-7 ანგარიში 29 წუთი მიილია ტაიმის დაწყებიდან. 10-7 წინ საქართველოს ნაკრები გახლავთ. ნახოთ, ესე იგი თითონის ფაქტი რომ დავალაგეთ ჩვენ თამაში შეტევაში უკვე კარგია. ტექნიკური წუნით თუ ნაკლები იქნება, ყველაფერი წავა ისე როგორც ჩვენ და ამ სტადიონზე შეკრებილ 45000-ზე მეტ მაყურებელს უნდა
телемаყურებლებთან და რადიო სვენელებთან ერთად. გუშინ რომ ისა მაგალი გურტი გადაკიდა ფეხით. მანგო კარგი იყო, კარგი იყო ბაცილაი ამ ეპიზოდში, მაგალი გურტი აიღო და ესეც უნდა იყოს ეს შემთხვევაში. ისენი უნდა იღებდნენ სწორედ მაგალ გურტებს და მერე პირიქაშვილი იძულებული იყო. სწორი გადაწყვეტილება იყო 22 მეტრიანიდან ჭრია გურტი აუჩდა. გიგაუნდინარ იმ სიტუაციიდან რომელიც ახლა ჩვენები აღმოჩნდა ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ არასწორი პასის მერე მიუმეტეს. აი ეს ტექნიკური წვლილი ეს ერთადერთი აი თვალსაცემი ნაკლი რაც არის ჩვენი ნაკრების ხმამავლა უნდა თქვა თამაში. აი ეს არის დასახვეცი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრ რამეში წაფწევს. წინ თუ ამას მოვაგვარებთ აუტის მოწოდებული აუტი წინ გადააგდეს ჩვენებამდე სწორედ ამის უპირატესობას ამნიშნებს რომ საჯი ეს უპირატესობა დამთავრდა მომენტალურად იმიტომ რომ რუსებს კერძოდ პარცემულ ალექსანდრო მაკოვეცკის წინ გაუვარდა ბურთი მაგრამ შეტკინება მაინც მათ სასარგებლო იქნება ეს მეორე დანაშაული იყო დანაშაული პირველი ის ჟება წესი ასეთია ჩვენ ვიყავით დანაშაულად ჩვენ დავინორდა საჭმაც არ დააყოლა ალექსანდრო რუის რანგი არბიტრის ჯის დემონდე შეხვედრას ეს შეკინება კი ჩვენი 22-ის შიგნით არის 22 მეტრის ხასთან დაახლოებით ასე 5-ოდე მეტრის მოშორებით სტუმრები შეაგდებენ იანუშკინი შეაგდებს შეკინება შეკინება ავღო უკვე ავღო დრომს და ნელა-ნელა თავისი უპირატესობა უნდა გამოავლინოს კიდევაც და დაშალა კიდეც მამკა გორგოძე ბურთით ბეგაძე გამოიტანს ბურთი მაღალ დაკიდეს ფეხით. ფეხი დაკიდა მაღალი ბურთი ჭედლიძე მიდის ამ ბურთზე და რა დავჯარიმდი ჩვენ ჩვენი რაკიდან ბურთის გამო ბურთის გამოტანას დროს. რუსეთს ეძლევა საშუალება იმისი რომ დაგვეწიო. იანუშკინი დაარტყავს რა თქმა უნდა. ის არის არა კოშნაროვი მოგატეთ ის არის ბომბარდირი რუსეთის ნაკრებისა და ყველაზე მეტი გატანილი ქულა სწორედ მის ანგარიშს ახლავს. მითუმეტეს იმ ფონზე როგორც რუსებმა ითამაშეს წინა ტურში რუმინეთის ნაკრებთან და სასტიკად დამარცხნენ შერცხნენ თავიანთ მოედანზე მეგონა რომ ესეთ ორგანიზებულ გუნდს მე პირადად მეგონა რომ ესეთ ორგანიზებულ გუნდს ვერ გადავაწყდებოდი მაგრამ ფაქტი მეორე გახლავთ რუსები მთელი 32-33 წუთია წუთის განმავლობაში საკმაოდ კარგად არიან ორგანიზებულები იციან რა უნდა მოთხოვონ საკუთარ თავს და თავის დასაყრდენ გეგმას გადასარევად ასრულებენ შეგახსენებთ ბანგების შედგენილი კინსლი ჯონზი და ყოფილი უელსელი მწვრთნელი მათი გარტყმა და აცდა ბურთი აცდა საქართველოს ნაკრების კარს 17 ჩვენ სასარგებლოთ 33 წუთი 7 წუთი ტაიმის დამთავრებამდე ჩვენ ვიგებთ დღევანდელ შეხვედრას ისე შეგახსენებთ როგორია საერთო ბალანსი ჩვენი და რუსეთის ნაკრებების შეხვედრისა 18 მატჩია ეროვნული ნაკრებების დონეზე ჩვენ შორის რომელიც დღეს მიმდინარეობს აქ თბილისში ბორის პაიჭაძეზე 17 შეხვედრის შემდეგ 15 გვაქვს ჩვენ მოგებული ერთადერთი მატჩი რუსეთის ნაკრებს და ერთიც ფრეთაა დამთავრებული 1993 წელს შორეულს წინასაუკუნეში პოლონეთის ქალაქ სოპოტში გადაიკეთა პირველად ამ გუნდების გზები და მაშინ მსოფლიო თასის შესარჩევი 15-9 რუსებმა მოიგეს ეს იყო და ეს მაგრამ 20 წელიწადი გადის და რუსები ჯერჯერობით თამაშს ვერ მიგებენ ერთადერთი ფრეც 2002 წელში აქ ამ სტადიონზე ასეთი გახლავთ სტატისტიკა 44 ლევო ჩვენ აქ გვაქვს გატანილი 12 რუსებს დღევანდელს თუ არ ჩავთვლით იყოს 45-13 მეკოს გადაუყიდა ამას ოფაში კუშნაროვმა გრძელი ბურთი რუსები აღარ ცდილობენ აღარ აქვთ იმის ილუზია რომ ხელით წამოიწონ უკანა ეშელონიდან შეტევა და შორტ გადაკიდებული ბურთი დაეუფლა მერაბ კვირიკაშვილი თავისუფალი დარტყმა იქნება ეხლა მას ნუ მისი არჩევანი იქნება აუჩი დაარტყავს თუ მოედანზე დატოვებს ამ ბურთს დაარტყა და მოედანზე დატოვა რუსებს გაუვარდათ აშკარად ბურთი წინ საჯი არ თმა უნდა მიცა შერკინება დაინიშნება შერკინება სატურნირო ცხრილსაც შეგახსენებთ იმიტომ რომ პაუზა გვაქვს 28 ქულით ერთპიროვნული ლიდერები ვერავართ ჯერჯერობით ორ ხელისუფლებიანობა იმიტომ რომ რუმინეთსაც
28 ქულა აქვს, მაგრამ ჩვენ ჩვენი ტრადიციული პირველი საფეხური გვიჭირავს, უმნეთ მეორე ადგილზეა, დღევანდელ ჩვენ სტუმრებს 18 ქულა აქვს და მესამე პოზიციაზე იმყოფებიან. Ну თეორიული შანსიც კი რუსეთის ნაკრებს პრაქტიკულად დაკარგული აქვს, იმისა რომ რუმინეთს გადაუსწროს და ანუ მან მეორე პოზიციიდან მოიპოვოს მსოფლიოს მომავალი თასის გათამაშების საგზური, ერთადერთი რისი იმედიც დარჩა ჩვენ დღევანდელ სტუმრებს, ეს არის რომ შემოვლითი გზით რეპეშაშით მესამე გუნდს ეძლევა ამის უფლება, მოიპოვოს საგზური და 2015-ში ჩავიდეს ინგლისში. ასეთ საკუთირო მდგომარეობა და წინ გადაწყვეტა. ეს პასი იყო კაჭის გადაატოდა წინ შარიხაძემ და იდეა გადასარევი იყო შესრულებას. კარგად იყო ყველაფერი გაკეთებული, როგორც სიზუსტე არის, სიზუსტე. არაფერი. ასეთ ეპიზოდები დღეული შეხვედრაში იქნება, აი განმეორებით ნახოთ ახლა ეს პასი. ზვარზე იყო ახლა, მე როგორ შეხედავს, მოდით ესე ვთქვათ. საჯი უფრო ახლოს იმყოფება ჩვენ, სხვა კუთხით უყურებთ და საერთოდ არ მიყვარს ხოლმე საჯებზე საუბარი, იმიტომ რომ კლირო ეს ის პროფესია, რომელიც ჩემი საზრით უფრო მეტად დასაფასებელია, ვიდრე სალანძღავი და საგემოვნებით. ამას უფრო შეეპინება წარმოიშვა, საჯმე ვერ მოახერხა მისი დალაგება, რა მიზეზით ეს თვითონ უკეთესად იცის, მიუხედავად იმაზრის გამგრძელებელი ვარ მეზრას და მომბძანა, მაგრამ შეეპინება ისე რუსების სასარგებლოდ არის. მოედნის ცენტრთან ახლოს ხდება ეს ყველაფერი და 37 წუთიც დაიწყოთ 7 წინ საქართველოს ნაკრებია შეაგდო ახლა იანუშკინმა ცუდად გამოიტანეს რუსებმა ბურთზე ცოტა აგრესიულად უნდა ჩავხუროთ ალბათ ეს სიტუაციაში ჩვენ ნუ ფეხით დაარტყეს და არტყეს ზუსტად შუაში და აქ დახტა გირიკაშვილი ბურთს ფეხით დააბრუნა საკმაოდ კარგად იქ ძალიან ადგილა ჩაკიდა ბურთი და ბურთი გადასარევი დატოვა სათამაშო მოედნის კიდის ხაზი გადაკეთდა დატოვა სათამაშო მოედანი სადაც რუსეთის ნაკრების ჩათვლის მოედნის წინ გავლებული 15-მეტრიანი წვეტილი კვეთს კიდის ხაზს. ახლა აუც მოვიგებთ და ტაიმის მიწურულს მეორე ლევოს დავდებთ. გადასარევი იდეა. ასეთია ჩემი სურვილი და ჯერჯერობით ამ სურვილს ხშირად მითხოვს ესა და რეალობას არ მოუწყვეტილوار. ნახოთ. ისე კი იმსახურებს ის 70-იან მეტრიანი დარტყმული ბურთი, რომელიც მერაკვირიკაშვილმა დაარტყა, გადააშორა რუსებს. ცარიელი ადგილი მოუნახა. შინაგულად დაინახა და შეასრულა. ნამდვილად იმსახურებს ესე დასასრულს რა თქმა უნდა. სამ-სამი დადგნენ ახლა აუტში. რუსებმა ააგდეს ბურთი ბოლოპარზე, დავიჭიროთ. ბურთი მივიღეთ. არა დაიტოვეს რუსებმა თავის ხარეს. დაიტოვეს, ახლა რა უნდა მოხდეს? თავარია რომ რომელმე ბურთი უნდა მოვიგდოთ ხელს. მარცხენა ფრთაზე გაგრძელდა შეტევა. ირაკლი მარცხენელი არის შეტევაში. შევედით 28 და აუტი. მე მგონი გადავედ აუტში. აუტია. რაგბის კავშირის სპონსორები არიან RMG Goldi, ლუდინა ტახტარი, გაზისა და ნავთობის საერთაშორისო კომპანია ტედის პეტროლიუმ ლიმიტედი, პარტნიორები კავკასიის ონლაინი ბორჯომი TBC სინემა, მედია პარტნიორები საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი პირველი არხი, რადიოები აფხაზეთის ხმა კომერსანტი, პალიტრა გაზეთი ლელო. აუტი დააბრუნა მსაჯმა, იმიტომ რომ არ მიცა უფლება რომ ჩქარა შემოეგდო, ჩქარა რომ გაეგრძელებინათ, მე მგონი ხეებს ვერაფერს ნახავდნენ რუსები. სამსაჯმა დააბრუნა, არა მე არ ვიძახი იმას რომ მაგითო დააბრუნა, უბრალოდ მიანიშნა ისე იმ წერტილზე სადაც გადავიდა აუტი. აუტს მოსაწოდებლად ემზადება პაიცემული კარშუნოვი. არც რუსებს უჭირთ რამე, ვოიტოვი განსაკუთრებით მათი გუნდის კაპიტანი ნომერი 4 საკმაოდ ყოჩაღობს აუტში. ეხლა ვიზე არდებენ 4-კაციანი აუტი დააყენეს, კი დააყენეს 4-კაციანი აუტი და ბოლო მიმა მოიგო ეს აუტი, დაეუფლნენ ბურთს. ნახოთ რა გაგრძელებას მოუძებნიან, გამოიტანა იანუშკინმა ფეხით დაკიდა, მაგრამ ბურთი ჩვენ ჩაგვივარდა, ახლა ბურთს ჩვენ ვაკონტროლებთ, ეს ყველაფერი რუსების ნახევარზე ხდება, მაგრამ ვაკონტროლებთ. წინ გადავარდა ბურთი, აბსოლუტურად მართალი იყო. ერთე ჩვენ მოთამაშეს თუ არ ვთები მერაკვირიკაშვილს მოხდა მხარში ბურთი და მე გადავიდა ბურთი წინ. კუშნარიომა აუჩდა ამასობაში და ჩვენ ნახევარზე გადმოიტანა. 39
წუთი და 20 წამი. ჩვენი წამზომით 40 წამი რჩება, მაგრამ საჭი აუცილებლად დაამატებს ამას კიდე რამდენიმე წუთს, 10-7 ანგარიში ჩვენ სასარგებლოდ, ჩვენსავე ნახევარზე არის აუტი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ამ დარჩენილ წამებსა თუ წუთში. რუსები აწვდიან აუტს. Ne sotara sesleniyor ama ne yapıyor? Korşunov'u yağı gidips. Ehedat. Korşunov'u sakte bunu kurdu. Kolyomizme ise o moyu. Oigo. Daha güzel eşete var. Şu atışı da gortes. Uaklo da bir an çöğen 32 metriyen haz. Angela Tuko çöğen yeri burdu. Ama o arada Rusya Psaki'den burdu. Ama o zaman kontra eşete var. Georgi Begaz'a bir de burdan. გამოიტანა უკანა ეშელონში მერაპირეკაშვილმა მარცხენ აფთაზე დაუკიდა ბურთი იქ რუსების მეტი კაცშვილი არ არის და დარჩა ისევე ანიშკიც და ანიშკიმა ფეხითვე დააბრუნა ეს ყველაფერი ვერცმან მოახერხა ბურთის გადატანა კიდის ხასიქით პირეკაშვილმა დაარტყა ახლა აუტში დრო ჩვენ ტაიმერზე ანუ თქვენს ეკრანზე ხელმარცხნივ ზემოთ წამზომი უკვე გაწითლდა რაც იმის ნიშანია რომ პირველი ტაიმისათვის გამოიწვია იწურა, მაგრამ ამას მხოლოდ და მხოლოდ საჭიროა. ბაიცემული რუისი, რომელიც ფართო კადრით გახვალთ ახლა თქვენს ეკრანებზე. ფაქტიურად იგივე სიტუაცია არის, რაც ორი წუთი წინ იყო, როდესაც რუსებმა ჯარიმით მოიგერიეს ბურთი და მოიგეს გარკვეული ტერიტორია, ნაუც მაშინას თვითონ და ეხლა თვითონ ადგია. კარგია, უნდა აღნიშნოთ კირილ კულიომინი დერეფანში თამაშის დროს. Ağrısı bize mağdur. İse boyges. Ori xelik bağal nahtomşi da isev şemogitis. İsev çavustad burti pe. Ki magram da kargis mitsaze burti. Çön xares ari, çön isev pexit davartit. Da gadavabarit burti, navitsi rato, magram faktia ro asia. Atum ema tsamoetqo kontrshetova titon xelik. Da moigo kidevats ramodenime metri. Yanushkovi, mivida burtan, marjona flangze gadaatoda. Mağali burti ara mokle gadatsema gaaketa ora gariska akhla pirikash khochakh çok kurtuzan azetu ragas termini magda sajmats vistsa sasloni nishna nishna dimisa ro pirveli taimi damtavrda damtavrda igi 10-7 sakartvelos nakrebis sasargeblot ორაგბეები შეისვენებენ, მათთან ერთად ჩვენც დავისვენოთ 10 წუთი და შემდეგ ნახოთ მატჩის მეორე ტაიმის პირდაპირ რეპორტაჟი.